Europarlamentis უმნიშვნელოვანესი რეზოლუციის შემდეგ ევროსაბჭოს გუშინდელი ეს გადაწყვეტილება საკმაოდ დიდი მნიშვნელობის მატარებელია. თქვენს კითხვაზე საპასუხოდ, ისინი გულშემატკივრობენ, რა თქმა უნდა, საქართველოში დემოკრატიული თავისუფალი არჩევნების ჩატარებას, რაც დღევანდელი მდგომარეობით ავტომატურად გულისხმობს ხელისუფლების მარცხს და ახალი კოალიციური მთავრობის შექმნას, რომელიც გაატარებს იმ მნიშვნელოვან რეფორმებს, რომელიც სწრაფად დააბრუნებს საქართველოს ევროპული განვითარების გზაზე და გახსნის მოლაპარაკების ფაზას. Ეს ბუნებრივია, რა თქმა უნდა, არის რეკომენდაციები, ეს არის ჩვენი დასავლელი პარტნიორების მოწოდება, ჩვენ თუ გსურს გავხდეთ ევროკავშირის ნაწილი, ბუნებრივია, უნდა გავითვალისწინოთ ის დემოკრატიული დათქმები, აქ არადემოკრატიულს ვერაფერს ვერ ხედავ, მათ შორის საქართველოს კონსტიტუციითაც გათვალისწინებულია, რომ ქვეყანაში უნდა ჩატარდეს დემოკრატიული და თავისუფალი არჩევნები, მედია და სიტყვის გამოხატვის თავისუფლება უნდა იყოს დაცული. Აქ მე ვერაფერს ვერ ხედავ ისეთს, რომელიც ეწინააღმდეგება როგორც ქართველი ხალხის ურყევნებას, ისე საქართველოს უზენაეს კანონს და აქედან გამომდინარე, მათ შორის დღევანდელი ხელისუფლების ნაბიჯების უმრავლესობა, მათ შორის ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციის 78 მუხლს და ისინი არ მოქმედებენ ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში საქართველოს გაწევრიანების მოტივით. Ქვეყნის შიდა საქმეში ჩარევად ჩვენ აღვიქვამთ ბატონი ლავროვის განცხადებას, ბატონი ლუკაშენკოს განცხადებას, იმ ადამიანების განცხადებას, რომლებიც ებრძვიან ქართულ სახელმწიფოებრიობას, სუვერენიტეტს, ითხოვენ მტრისთვის და სეპარატისტვისთვის ბოდიშის მოხდას. შესაბამისად, ნებისმიერი სახის მოწოდება, რომ დემოკრატიული არჩევნები უნდა ჩატარდეს ქვეყანაში, ჩემი აზრით, აქ შეუძლებელია რაიმე ტიპის ზეწოლაზე იყოს საუბარი. Arts რაღაც სანქციებზე არ არის აქ საუბარი, არც გარიცხვაზე არ არის საუბარი, უბრალოდ არის ფაქტის კონსტატაცია, რომ დემოკრატიულ სახელმწიფოში დემოკრატიული არჩევნები უნდა ჩატარდეს. აი, ახლა ჩაგეკითხებით ევროკავშირმა პირდაპირ თქონა, ეს არის გადამწყვეტი არჩევნები ევროპასა და რუსეთს შორის. რას ნიშნავს ეს, რომ მოსავლის პირობებში აუწერია საქართველოს ევროკავშირის წევრობა? ბუნებრივია, ქართული ოცნების კურსი არის მკვეთრად მიმართული ჩრდილოეთისკენ, მათ თითოეული ნაბიჯი მოწონებულია რუსი პროპაგანდისტების და რუსეთის საოკუპაციო რეჟიმის მიერ, მათ მიერ გადადგმული ნაბიჯები ეწინააღმდეგება ქართველი ხალხის ურყევნებას, რუსული კანონიდან დაწყებული აფხაზეთის და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობის ცნობით დასრულებული ამ განცხადებებზე მათი მხრიდან ჩვენ ნახეთ საკმაოდ სიმპათიით საუბარი. ამ ვითარებაში ბუნებრივია ჩვენს დასავლელ პარტნიორებსაც აქვთ მკაცრი პოზიცია, რომ იმ პოლიტიკით, იმ მესიჯებით, რასაც ბატონ ივანიშვილი საკუთარ განცხადებებში ახსენებს, შეუძლებელია ქვეყანა მიდიოდეს დასავლეთის მიმართულებით. დემოკრატიული უკუთხოდ ადამიანთა უფლებების შესუსტება საქართველოში. Ასეთი მთავარი ჩანაწერი დეკლარაციაში, რომელიც ევროპის საბჭომ გუშინ დაამტკიცა. 4 პუნქტიან დოკუმენტს ხელს აწერს ევროკავშირის 27 სახელმწიფოს ლიდერი. მასში ხაზგას ვითარდება თქმული, რომ ქართული ერთობის ნაბიჯები საქართველოს ევროპული ინტეგრაციის პროცესს არ შეეცვლება ევროპული ურთიერთობებთან თანამედროვეში არ არის. ეს არის კიდევ ერთხელ ხაზგასვამ ევროპარლამენტის რეზოლუციის შემდეგ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი, რასაც ჩვენ ვიღებთ ევროპელი ლიდერებისგან და ევროპული საბჭოსგან. ბუნებრივია, რომ საქართველოში არის ძალიან სერიოზული უკუსვა დემოკრატიასთან მიმართებაში, რომელიც დაიწყო რუსული კანონის მიღებით, აი ბოლო ეტაპი, რამაც საერთოდ ჩამოანგრია მათ შორის დღევანდელი ხელისუფლების აღქმა მათ შორის დასავლეთში. მას შემდეგ უკვე მიყოლებით ჩვენ ხედავთ ქართული ოცნების მოღალატეობრივ ნაბიჯებს, ანტიდასავლურ ნაბიჯებს, რომელიც ეწინააღმდეგება როგორც ქართველი ხალხის უფლებებას, ისე საქართველოს კონსტიტუციას. აქედან გამომდინარე, ჩვენ მივესალმები ჩვენი დასავლელი პარტნიორების ამ მოწოდებას, რომელიც კიდევ ერთხელ ხაზგასვამ, არ არის მიმართული რაღაც არ ხელისუფლების საწინააღმდეგოდ, ან ოპოზიციის საწინააღმდეგოდ, ეს არის ქართველი ხალხის მიმართ გამოხატული ნება. უბრალოდ დღეს ყველასთვის ნათელია, რომ ჩვენი ხალხის მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას დაბრუნდეს შინ ევროპაში ემსახურება მხოლოდ და მხოლოდ ქართული ოპოზიცია და მათ შორის ყველაზე უფრო
მეტად და ეფექტურად ერთიანობა ნაციონალურ მოძრაობას. გზავების უარი ან ახლობა ჩვენ არ დაგუბულინგებია, მათ შორის მსმენელსაც აქვს მორალური უფლება მიმართოს იმ ადამიანებს, რომლებიც უყვართ, რომელთაც უსმენენ და არ სურთ მიიღონ მათმა საყვარელმა არტისტებმა იმ კონცერტებში მონაწილეობა, რომელიც ემსახურება ხელისუფლების წარმატებას არჩევნებში და ქვეყანაში რუსული ადმინისტრაციის შენარჩუნებას. Bullying-ს რას ეძახით? Bullying-ის სიტყვა. ნახეთ მარტივად და კონკრეტულად. Იქ ათასობით ადამიანმა გამოხატა საკუთარი გულის წყრომა გზავრების მიმართ, რომ ადამიანები, რომლებიც არიან მათ საყვარელი არტისტები, არ სურთ დაინახონ იმ მერის ღონისძიებაზე, რომელიც მიესალმება ბატონ ლავროვის განცხადებას, სადაც რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი აფხაზეთს და ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთს მოიხსენებდა როგორც დამოუკიდებელ სახელმწიფოებს. ამ ადამიანებს აქვთ მორალური უფლება არ მოეწონოთ მათ შორის ჯგუფი მგზავრების გამოსვლა იმ კონცერტზე, რომელიც ორგანიზებულია დღევანდელი თბილისის მერის მიერ. ამ ფაქტების შესახებ ინფორმაცია საზოგადოებისთვის გახდება ცნობილი, ხოლო რაც შეეხება დიპლომატიურ კორპუსს და საერთაშორისო მისიებს, როგორც წნორის ფაქტად, ისე სამეგრელოში მიმდინარე ტოტალურ ტერორთან დაკავშირებით დეტალური ინფორმაცია უკვე მიწოდებულია. ამ ფაქტებთან მიმართებაში შესაბამისი ზომები იქნება გადადგმული, სულ 8 დღე არის დარჩენილი და მათ შორის, როდესაც ხელისუფლება შეიცვლება, ყველა ის ადამიანი, რომელიც მონაწილეობს მოწყიდვაში და ტერორში, მათ მოუწევთ უკვე. ამ ფაქტების შესახებ იქნება ინფორმაცია მოწოდებული. და უკვე დიპლომატიურ კორპუსს მოწოდებული აქვს იმ ადამიანების სახელების და გვარების შესახებ, რომლებმაც უკანონო ქმედება განახორციელეს შესაბამისი დავალებით. აი, ამაზე იყოს სწორედ. დიახ. რომ ჩამოართვეს იმის გამო, რომ ესენი არიან ადამიანები, რომლებიც იმ ადამიანების მონათხრობით, რომლებსაც ჩამოართვეს პირადობის მოწმობა. ეს არ არის ტყუილი, ხო? უტრირებ, მე რასაც ვამბობ, იმ ადამიანებს, რომლებსაც ჩამოართვეს პირადობის მოწმობები, მათი ამ ადამიანების მონათხრობის შედეგად მოგვეწოდა ინფორმაცია. როგორ? კი, უბრალოდ ეს კიდე სხვა შემთხვევაა, იმიტომ რომ ტოტალური ხასიათი მიეცა და მათ შორის ამასთან დაკავშირებით დღეს უკვე სხვა განცხადებასაც გავაკეთებ, იმიტომ რომ ყველაზე აქტიური მანიპულაციის საშუალება, როგორც ჩანს, დღევანდელი ხელისუფლების პირობებში არის ტოტალური ჩამორთმევა პირადობის მოწმობების, რომ მაქსიმალურად მეტი ამორჩეველი, რომელსაც აქვს ოპოზიციური აზრი, უბრალოდ დარჩეს სახლში. ეს არის უბრალოდ ბოდვა, ესე შევაფასებდი და ქართულ ხალხს დამატებითი мотиваცია არ ჭირდება ივანიშვილის წინააღმდეგ ხმის მისაცემად. ეს კაცი ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში ისეთ განცხადებებს აკეთებს, მათ შორის ქვეყნის სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობის დაცვასთან დაკავშირებით, ქვეყანას ისეთ საერთაშორისო იზოლაციაში აქცევს,
და იმდენად აი ყარად ხურავს ჩვენი ქვეყნისთვის ევროკავშირის კარს, რომ ადამიანებს არ ჭირდება დამატებითი მოტივაცია, რომ მის წინააღმდეგ მომისცენ და სუსისამ განცხადება საერთოდ ვერ უპასუხებ, იმიტომ რომ წარმოუდგენელია და ჩვენ არავითარ კავშირში არ ვართ ამ წერილთან მიმართებაში. Am განცხადება მხოლოდ იმ პასუხის გაცემა შეგვიძლია, რომ ჩვენ მათ შორის აქტიურად ვაკვირდებით ამ პროცესს, რომ სამწუხაროდ ამ ორგანიზაციების უმრავლესობა დაკავშირებულია მათ შორის ქართულ ოცნებასთან. ახლა ჩვენ ბავშვები არ ვართ, ვერ მოვითხოვთ თავს, რომ არასამთავრობო ორგანიზაციებში არის ბევრი ორგანიზაცია, რომელიც მათ შორის შექმნილია მხოლოდ იმ მიზნით, რომ გაატაროს ხელისუფლების პოლიტიკა. შესაბამისად, ეს ყველაზე ძლავრი ჩვენს დასავლელ პარტნიორებთან ყველაზე მაღალი ავტორიტეტის მქონე და საარჩევნო პროცესთან მიმართებაში ყველაზე მაღალი ავტორიტეტის მქონე ორგანიზაციები არ არიან რეგისტრირებული ამ რეესტრში და ჩემი აზრით ეს არის აქვს საკვანძო მნიშვნელობის მატარებელი. Და რომელი მათ შორის საერთაშორისო გამჭვირვალობა, ისფედი და ასე შემდეგ. Და ის 30% ორგანიზაციების მათ მაგ იმ პასუხს გავცემდით, რომ 8 დღეში, როდესაც ხელისუფლება შეიცვლება, ამ რეესტრში აღარ მოუწევთ რეგისტრაცია. Მე შემიძლია ამაზე ჩვენ გვაქვს ჩამოყალიბებული პოზიცია, პარტიაში შეთანხმებულები ვართ, რომ ჩვენ 27 ოქტომბრამდე მხოლოდ ფოკუსირებული ვართ არჩევნების შედეგებზე, ჩვენი ამორჩევლების ხმის დაცვაზე, მათ შორის იმ ზეწოლის წინააღმდეგ ნაბიჯების გადადგმაზე. ამ ვითარებაში ჩვენთვის, მათ შორის ეს მოლაპარაკებების ფანჯარა, მომავალ ტექნიკურ თუ სხვა ტიპის მთავრობასთან დაკავშირებით, რომელმაც განუხრელად უნდა შეასრულოს ქარტით გათვალისწინებული ყველა მიზანი, ამაზე საუბარს დავიწყებთ 27 ოქტომბრის დილიდან. საუბრები ბუნებრივია მიმდინარეობს, მაგრამ ჩვენ სულ 8 დღეა დარჩენილი ყოველი დღე, მათ შორის ჩვენ ლიდერებს, რომლებიც თალბათ პრეზიდენტთან აწარმოებენ მოლაპარაკებას, ეს 8 დღე აქვს დეტალურად გაწერილი, რომელ რეგიონში, რა პერიოდით, რომელ ქალაქში რამდენი შეხვედრა უნდა გამართონ. შესაბამისად, ჩვენ დარჩენილ 8 დღეს გამოვიყენებთ, მათ შორის იმისთვის, რომ 20 ოქტომბერს აქციაზე ვიყოთ ღირსეულად წარმოდგენილი, კიდევ უფრო მეტი ადამიანი დავარწმუნოთ, რომ ამ აქცია შემოუერთდეთ და არჩევნებამდე კიდევ ერთხელ გავაგონოთ ივანიშვილის ხელისუფლებას ჩვენი ხმა, ხოლო შემდგომში დარჩენილი 6 დღე მოგვარდება უკვე უფრო მეტი ადამიანის დარწმუნებას, რომ მივიდნენ არჩევნებში, გამოხატონ საკუთარი ნება, აირჩიონ ერთიანობა ნაციონალური მოძრაობა და უარი უთხრან ივანიშვილის ხელისუფლებას. და როდესაც ამ პროცესს დავამთავრებთ, მათ შორის ქარტი ითვლება გათვალისწინებული, რომ ის პარტიები, რომელიც 2024 წლის 26 ოქტომბერს მიიღებენ ხალხისგან დობის მანდატს, შესაბამისად, ჩვენ მივყვებით ქარტით არსებულ ჩანაწერს, რომ პირველ რიგში ჩვენ უნდა მივიღოთ დობის მანდატი და დაწუნებულები ვართ, რომ დღევანდელ ოპოზიციურ პარტიებს შორის ყველაზე უფრო მაღალი მხარდაჭერა ჩვენ გვექნება და პარლამენტშიც მათ შორის ყველაზე დიდი ფრაქცია გვეყოლება. ამ ვითარებაში შესაბამისად 27 ოქტომბრის დილიდან, როდესაც შედეგები იქნება ცნობილი, ჩვენ ვართ მზად, რომ უკვე ფართომასშტაბიან მოლაპარაკებებში შევიდეთ როგორც სხვა კოალიციურ პარტნიორებთან, სადაც პრეზიდენტს მნიშვნელოვანი როლი ექნება როგორც კონსტიტუციის გარანტს და ხელისუფლების მშვიდობიანი გადაბარების პროცესში ჩვენ დაგვესმოდეს, რომ სახელმწიფოს მეთაურს აქვს მაღალი როლი და ლეგიტიმაცია. ჩვენ მიერ განხილული კანდიდატურების შესახებ ინფორმაცია იქნება 27 ოქტომბერს. და ერთი კითხვა მაქვს. ამ ჩვენს პასუხის მიგებლობასთან დაკავშირებით. ამაზე საუბრობენ ახალგაზრდა ხელისუფლების და დაზოგადოების პირებზე.
Zogat armoudgenelia, am tipis განცხადების გაკეთება, ჩვენ მიჩვეული ვიყავით, მათ შორის ქართული ოცნებისგან, რომ მუდმივი ტერორი და საუბარი მიდიოდა განსაკუთრებით ჩვენ პარტიასთან მიმართებაში, ღია მუქარაც მოვისმინეთ აკრძალვასთან დაკავშირებით, რაზეც საერთაშორისო პარტნიორების მხრიდანაც არაერთი კაფიო განცხადება გაკეთდა. Am ვითარებაში უბრალო წარმოუდგენელია, რომ რაღაც ამორჩეულის პასუხისმგებლობაზე იყოს საუბარი, მაგრამ ამარჩევნებში თუ კი ვინმეს ეკისრება პასუხისმგებლობა, არის ის ამორჩეული, რომელიც ჩემოხაზავს უბრალოდ გააფერადებს 51-ს, იმიტომ რომ ყველა ვინც აფერადებს 51-ს, მხარს უჭერს ამ ქვეყნის საერთაშორისო იზოლაციაში მოქცევას, უარს ამბობს ევროპულ კურსზე. Da, ესენი არიან ადამიანები, რომლებიც მხარს უჭერენ მათ შორის ბიძინა ივანიშვილის და კახი კალათის განცხადებებს, რომლებიც მიესალმებიან აფხაზეთის და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებელ სახელმწიფოებად ცნობას. Პირველ რიგში ამ ადამიანებმა უნდა გაიაზრონ, რას უჭერენ მხარს. Წარსული არ არის მხოლოდ ამ მხოლოდ 9 წელი, წარსული არის მათ შორის 12 წელი, ამ ხალხს მე მგონი ავიწყდება რა პერიოდის განმავლობაში მართავს საქართველოს ბიძინა ივანიშვილი. Მე ძალიან მინდა რომ უკვე 9 დღეში 27 ოქტომბერს ჩვენ ქართულ ოცნებაზე ვისაუბროთ როგორც წარსულ მოვლენაზე, რომელიც ქართულმა ხალხმა ისტორიის წიგნში გადაფუძნა. მადლობა. დიდი მადლობა.